გახსოვს ქეთო რამდენ კე ვამზადებდით, რაც მოკშირო ცხოვრობდით, როგორ მოგქონდა არყი ვარჩევდით და ვაკეთენდით. როგორ არ მახსოვს, თარო სულ წეში არ ვიყავით, არყის კე ვხდიდით ნატურალური, ამაზე კაი რა იყო წინათ. Keto da eva bebo sopel nakalakevshi tslebis cin miwiceqebuli metodit arqis khis kherkisgan kevs amzadeben. Amistvis tqidan saciro masala moitanes da mzadebats daiqes. Amboben rom meshetshi es traditsia uke miwiceqebulia da titkmis 50 tselia adgilobriobs arqisgan kevi agar gamoukhdiat. Cina tsad iqo zuarchkarla rami kevs khechavdit arqisgan. Tkheli ikneba purtseli movshushavt zetshi. Mere davam tep tesk, atara kotani guaps, davam khopta, isro gakhurdeba kotani, kargat gakhurdeba, magra im moshushul zetshi, kevs chavkris am kotanshi. სოფელში კევს ძირითადად გვიან შემოდგომაზე, ჭირნახულის დაბინავების შემდეგ აკეთებდნენ. პირველ ეტაპზე თიხის ქოთანი წივის ცეცხლის ალში უნდა გამოიწვას. Აი ეს რომ გაუსვა, მაგრამ ხას, უკვე ეს გაჩეცრებულია, ეს უკვე გახურებულია. შავი თუ იქნება, ეს არ არის გახურებულია. Лата дермоурия кемоекидеба. Гамзадебул ქოთანში წვრილად დაჭრილ და ზეთში მოხალულ არყის ქერქს ყრიან. Имисатис რომ კევი რბილი ან პირიქით მაგარი არ გამოვიდეს, სისტრაფეა საჭირო. სიკრალი გერა. და მე აიტაცე უცბად, ევა ვაი. ა, ეხლა მოავლე და წამოიღე, დროზე. აჰა და გაკაზა კოტე. როგორი გამია. ხა, სადაიტა, ხელები აზაიტა ერთი მოამ. აჰა. თითქმის 3 საათიანი შრომის შემდეგ არყის კევი მზადაა. მას არომატული სუნი და გემო აქვს. ქეთო და ევა ბებომ ტრადიციას არც 50 წლის შემდეგ უღალატეს. ახალი გაკეთებული კევი ყველა შვილიშვილს თანაბრად გაუნაწილეს. კევის გარეშე არც სამხრეთის გარეჭის გადამღები ჯგუფი დარჩა. აჰა ეს შენ ბასკაუღე. მადლობა. აჰა ეს შენ ბასებ. აჰა I said, I'm going to go to the next one.